Okay, salve, tegrebo, mero, what to be that rich fete ta geozaixd. Baro, baro, jant. Voket, na vuchet ekha iaragi ragatsa, ro erti aris qinulis iaragi, meori ari spring king ragats, modi meori saurchi ragats lamaze ari mgoni. Sherakini. Aba? Mets meori ari. Nakhe ugur da qos iaragebi. Tsamo isars gaqvet, aba nakhe turgure ma pikneba. Khuan wer khide iaragi ro gaqtavs da? Tsamo isarze. Meti gaibagatko ra. მოგეთქა ხნო თუ მოგეწონათ ამ თამაშის ვიდეო ლაიქები არ დაგავიწყეთ და უცებად გავაგზავნოთ გადაღებას ამ რომ ზახდეს თუ გაგზავნოთ არ ვიცი რა მე გავაგზავნე რა შუბი დაკლიკე ხი მაგარია ბიჭო შენი პროსტა შენ დაკლიკე აქ თქი კი კი აქ აწვევი ჩემთან არ მუშაობ არ ჩანდა შენი დაკლიკებული აბა შე ხე ჩანს შენი რცო და ფრინოს შეიძლება ვანოთ გულით მოკეთ ვარჯიშობთ მე როხსნით ლოკაციებს გავდივარ ახალ ლოკაციებს და თელი ამბები რა მაგრამ ხო ეხა ჯერ გვეუბნება იორჯიშო გინდა თუ არა სულ ამებს ნავაკლიკო სანამ ეს ის არის აი მარცხი ხი და 4 რაღაცა არის სადა აბა აა ერთი ხმალი გვაქვს 4-დან შეგვიძლია 4 ხმალი დავიყენოთ ერთიანად აა 4 ხო ვაო მაშინ რა იქნებოდო ო 4 თვში სიგიჟი იქნება 4 ვით ერთად უკყოფთ ეგეთი რაღაც აბა კიდევ ნახოთ რები გვა ეხა სათნა გავაგძლიერო აი რაღაცა ძალების ჟურნალი გვაქვს რაღაცა ძალები შეგვიძლია მოვიმატოთ როგორ ჩანს მე ну ეს ის არის რობოქსების ამბავია გოიტერს ნიუტები შეგვიძლია რაღაცა გქონდეს აქ არის არქივი რაღაც მიღწევების ამბავი იქნება ეხლა ну ჯერ ის არის მიყვები რავი მგონი ის ისა ვიტყო უცებ წერა პროცენტები აა ხო 95 აი ის ეხლა წამიყვანა კვერცხთან მე 60 რო ავაგროვე ფული და კვერცხთან მიმშვა წავიდა ვიყიდეთ ახალი კვერცხი გავხსენით ქვა გავხსენით უბრალოდ ქვა უნდა გავტეხოთ ოპა ყინულის ხმალი დავაგდეთ ნუ იქ ორი თავი და რაც იყო ეგ არა მეორე რაც იყო აჰა დავიყენეთ ოპა შე უკვე ორი ხმალი გაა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 
ჩავინია პატარები მგონი. აი ეს რაღაც ჩავები რო, აი ნახე მე როგორ ტყავ. ეს არის კინების. ესეთი ეს უნდა გავანადგუროთ 5 ცალი. მე გვაქვს მისია. მე გინინა გავანადგურე. აი ბაზარი არა. ესი რაღაცა 2 და 2 ციგივე მაქეი. მე გეთ ხმალზე დაფინავს ნახე. ნახე ჩემთან ხმალზე დაფინავს. კი დავინახე. ნახე რა ძალები აქვს, ხედავ? რაღაცა ძალები აქვს და აუ რა მოგერი რაღაცები ხდება მომავალში. სათმინდი ხარ ე? რაღაცა ლურჯა თუ ანათებს რა არის მაინტერესი. ნიუბი ქვე. აა რებირცი თუ რაღაც გაძლიერება არის. ის გაძლიერება არის რაღაცა. და 6000 აი ეს ყვითელი რო არის, ნახე ფულის მაღლა რო არის რაღაცა. ყვითელი ხედავ? აი მარჯვე ხო გვაქვს რაღაც კოინები და მაგის მაღლა. ეგ რა არის ხო? ეგ მაგ 6000-ით იძლიერებ რა. 6000 გინდა ეგ რო შემდეგ დონეზე გადახვიდე რაღაც. რომ მეტი დარტყმა და ამბები გექნება. და ესე პროცენტები არ ჩანს. ნუ მარტო მისიები უნდა გავაკეთო ხა? ხო, ეგ ხა ეგ მისია გვაქვს რა, 5 ცალი ეგ უნდა გავანადგუროთ. და შემდეგი ლოკაცია არის 5000 ისა რაღაცა კოინი შეულებრივი. არა, სხვა კვერცხი არ იქნება. სხვა კვერცხი შემდეგ ლოკაციაზე იქნება, აღარა აქვს. ვიტონ? კი, აა არც არის არ ჩემს. აა მისია შეოსული. არა, ეს 5 მისია მე შეოსული. ისე იმასა უნდა მიხვიდე, სადაც მოქცა მისია. 200 ცალი მაჩუქა და ახალი მისია მომცა. აა სამი კვერცხი გახსენიო მისია. კიდე კაი აქამდე არ გახსენი, თორე არ ჩამთვლით. იგივე ხმალი რაც გქონდა. აი რამე 5%-იანი რამე ვითო დავაგდო. ო კიდე იგივე ხო რაღაცა. აა მესია, ისეთი ემოცია ქონდა ერთი. თუთა სამ კვერცხს თუ გახსნით ლეგენდარი დავარდებაო, ყველაფერი. ბიჭო, ყველა ერთი იგივე ვარდება რა. ახალი დავაგდი. ვაფშე 5%-იანი რო ეგ დავაგდი. ის ო მეც მგონი ეგ დავაგდე. აი ეს რაღაც ხუია ხო? აი ეს შო შო. ბიჭო ეს რა? 23-იანი. იმიქაი ხინული შეჭერობა და ბიჭო მე რაღაც ჩაკუჩიც დავაგდე. აუ შეტირი ხა. ნახე ნახე ხედავ. ხო მისია მისია იგი ახალი. ოქროსის გატეხეო მისია მაგ. წავიდა. ჩაკუჩი რამდენიანია ჩაკუჩა ძალაკ. არ ვიცი მაგრამ რომელი დავაგდე გოლდი? ფლებში შედი და რამდენია წელია დაბლო. მისია იგი? ჩაკუჩა 15. ხო რა უნდა გავაკეთო? ოქროს გოლდი სინ, აი დესტროი გოლდო ხო წერი. ოქროს ისინ უნდა გავანადგუროთ ეხა. დია. აუ რა ჩეტერლად ეხავთ ბიჭო. ნუ ჩიტების. ახლა თუ მოგეწონა შეგახსენებთ ლაიქები არ გამიწყდებათ არ ვიჩარ შემთხვევაში. ნახე, ამდენი ლაიქი უნდა იყოსო შემდეგ ვიდეოშიც იყოს შენ. 1000.
3000. კაი, მოდი 2000 იყოს რა. 2000 თვალს ხარ. აი 2000. გადავიგებთ ამ თამაშში შემდეგ ნაწილსაც. წავიდე. მოდი ამაზე მეკლიკე ბარემე უკარო. 200 ბოქსა. Plus telefon. Plus რა არის? Plus-ი, ოპა, ნახე, იარაღებში შედი. და იქ არის ფულს უწერია დაბლა რომელიმე ზე დაკლიკე 2000 ერთად რაც გაქვს მაგაზე დაკლიკე და ნახე უნდა ვირჩიოთ რომელი გვინდა დავაფიუზოთ რა არ ვიცი რა იქ მოკეთე დაიჭირე ფიუზ ფიუზ მე select unlock და აი ყველაზე ბანძები რაც გაქვს წანეები ეგინი დავაფიუზე რაც დაიჭირე იმედია ძალიან ძლიერზე არ გააკეთე არა ძლიერზე არ გააკეთე ჯერ მის გავაკეთე მაგრამ არაფერი გააკეთე აშკარად ვერ დაუმოყა მე რაკნა ჯერის გავუნადგუროთ რა ამბოვია 8000. და მოკვერცხები გავხსნათ 1-3 ცალი. იქნებ დაგვივარდეს კიდე უკეთესები. მოკვერცხს ხსნიეთან იარაღის გამოყენება შეგიძლია? ან როგორც ხდები ფიუზიც როგორ არის? აი მაგასაც შეგვიძლია ყველაზე ძლიერი ხმალი ავიღოთ და მაგას დავუმატოთ რამე სხვა ხმლის ძალები რა. ხო. და ანუ ფიუზზე გავაკეთებთ ხო level-ს უმატებ რა. ან მაგასაც შეგიძლია თუ ძალიან ბანძი ხმლები დაგივარდა, შეგიძლია მაგ ეგ ბანძი ხმლებს გაუშვა იმასე, სხვა ხმის გაძლიერებაზე რა. აი მაგასაც თუ ბანძები თუ გივარდა, ვაუ, ეს რა არის? ლეგენდარია? ლეგენდარი დავაგდე, ბოლოს წინახმალი დავაგდე. 35000 აქვს. რამდენი? 1000 კი, 35. 1000. მეთქი დაი. აი ნახე, ფაირ შესრი ბიჭო. რამდენიც? აბა მეთქი დაო. ვერ დავინახე შესულიყავ. უყური, უყური, ერთი წა მიყური. მე მიყური, მე მიყური. ოჰო. ნახე. აჰ, შემი, აი მეთქი ნიგა. მე წინიცე თხილის რო. Kill pills. აა. ისო მე მითხრე ხა რამე ძალები აიღეო და შენ რო აღებული გაქვს ხა როდის აიღე ძალების აღება არის მისია ეს ხა ეგ რო არაგიღო და მისია გიღო ჯერ მე პიდაპირ ისიქნებოდა რამე გადაგიყვანდა აი აი აირო ბომბსი ავიღე რაღაცა ხო ხო ეხა ნენი უნდა გავიხსნას სიო აუ მისია მზადარვი შემდეგი მისია სიო ის მაგ 4050 მაგ ფული ცოტა დახჭა და გადავალ შემდეგზე ახოთ აბა როგორ მუშაობს აი რობომის იო ოპა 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 ხო დამილუტი მაი აბა კრამი დამილუტი ძლი ოპა წავიდა ოპა ой რაიბი ესენი მისია მისია იღე მარცხი მარცხი მისია გადაიმ 10 გველი რა ამბავი 10 გველი წავიდა აუ ნახე რა დაკრისი ნანოდგურებს ჰუპაი ვიდაპი ისინი რამდენი ძალა გაქვს 500 რამდენი ძალა გაქვს ნუ საწერი ეგ 3 აუ მაიცე რა ის ბა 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 ოპა ბიგ სვორდ ეშიულია 25 ჯერ ახაც მაგარი დავაგდე რანაირად რია რა არის ეგეთ ძან ძან მაგარია გონი რაღაცა გასაღები ავიღე ოპა დავიდა აჩი 15 ცალი ის ბამბო მონსტრი და მოკლათ რა აბა 50-იო ეგა ბამბო მონსტრი ეს მეგა ბამბო მონსტრია ბამბო მონსტრია ისა მწანეები ესა აქ უკან ბიჭო რა ვაში სხვა გასა განდა წერია ბამბა პროსტა მეგა იყო მეგა შმინდები არის წმინე აი გარი ბოლგველი რამდენი გადაგიხადა გველმა? გველმა? მისია. აბა რამდენს? 1000 გადაიხადა ხო არ გადაო? დი ეგრევე. შეთერუბა. აბა ნახოთ რა მოვა სამი კვერცხისგან ხახდო. ლაიქი ბირო წამაგე რამე დავარდეს. უუ ის არის. ტოქსიკ რაღაცა. რამდენიენია? 17%-იანი რაღაც დავაგდე. ხო არ გადაო? და ყველაზე. მიდი შეიძლება იქნება? მესამე დონის იარაღი დავაგდე. აბა ხომ ნახოთ კიდე მიდი მიდი. ხო. კიდევ დავაგდე ტოქსიკ რაღაც. შე? აბა რეგოკ. 47 აქ დარტყმა ხო არ გადაო? ეგ მეც მაქვს ხო? აუ რაღაცა ნინჯის მაიმუნებია ხო? აჰ, ტიპე, ჩემი. ოპა, კიდე გამიხსნა ფული. კიდე უნდა გავხსნა ხა. ბაბა, მიდი კიდე ტოქსიკი კიდე დააგდე ბარემ. აუ, ბიგსვორდი, შმიგსვორდი, რაში მინდა. კაი, მოდი აბა გაძლიერება ვცადოთ მაშინ ამ ტოქსიკის. ყველა თი რო გავაძლიეროთ, რამდენი ის გაძლიერდება. ოპ,
აუ ერთი ლეველი წარემატებ. მოკეთ ახო მოდი დაოსულოთ ამით თუ მოგეწონა ვიდეო ლაიქები არ დაგავიწყდეთ და შეხვდებით შემდეგ ვიდეოებში თუ გინდათ ეს თამაში გაგიწელდეს 2000 ლაიქი ნახვამდის.